აქ დავიწყავდათ პირველ რიგში მინდა გითხრა რომ მართლა განათლებული ადამიანი ხარ, რასაც მოусმენე, ბევრი გაქვს საკითხი და ამას ძალიან ვაფასებ რა. მადლობა და რელიგიური შეხედულების მიუხედავად მართლა ბევრი გაქვს საკითხი და არ ვიცი რა უბრალოდ მაინტერესებს ანუ რატო გჯერა ესე ბრმა და ანუ უბრალოდ ეს იყო ჩემი კითხვა შემოვედი. კი ბატონო ანატოლი უბრალოდ სანამ ანუ გადავალთ უშუალოდ ოღონდ ერთ რაღაცას გეტყვი რა რომ აი ბიბლია არ არის ჩემს ავტორიტეტული რა და აი რაღაცა მერვეს მესამე და მეცხრეს მეოთხე და რაღაც დაზეპირებული პუნქტები არ გვინდა რა. არა ანატოლი ნახე ანუ ბიბლიიდან მე მარტო იმას ვეკამათები ვისთანაც რელიგიური დებატი მაგ ბიბლიასთან არ ანატოლი რა მაინტერესებს იცი ვინ ხარ მსოფლმხედველობით ანუ შენი რწმენის სისტემა კი ბატონო მე ვარ ათეისტი ანუ აბსოლუტური ათეისტი თეისტიც არ ვარ აბსოლუტური ათეისტი. კი ბატონო გასაგები ანატოლი მე მაქვს 5 არგუმენტი რატომაც ვთვლი რომ თეიზმი არის უფრო რაციონალური ვიდრე ათეიზმი და მე გეტყვი ახლა ცალკე არგუმენტს ქვე არგუმენტს სილოგიზმი ლოგიკური რომ საერთოდ ათეიზმს ჩემი აზრით თავისი მსოფლმხედველობის გამართლება არ შეუძლია რაციონალურად მაგრამ სანამ მაგაზე გადავთ მინდა ჩემი არგუმენტები გითხრა რადგან მკითხე რატომ ჯერა ღმერთის არსებობის პირველი არგუმენტი არის ასეთი მორალის არგუმენტი, რომ ღმერთი არის იდეალური ახსნა სამყაროში არსებული ობიექტური მორალური ღირებულებების და ვალდებულებების შესახებ. მაინტერესებს ანატოლი, შენ როგორც ათეისტი თუ გჯერა, რომ სამყაროში არსებობს ობიექტური მორალური? მე მჯერა 4 ლოგიკის კანონის, რომ არსებობს 4 ლოგიკის კანონი. არა, მორალზე გესაუბრებ. ლოგიკის კი ბატონო, აი ლოგიკაზეც გადავა. ანუ ჩემთვის ლოგიკა უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ეგ რაღაცა არის რა. ანატოლი გასაგებია, ლოგიკის კანონებით ჩარჩოებში ვლაპარაკობთ, მე და შენ, იმიტომ რომ ეს ლოგიკის კანონები რო არ იყოს, მე და შენ ვაფშე ვერ დავილაპარაკებთ ერთმანეთს. ნახე რას გეკითხები. ეს ωραία, ანუ ლოგიკა რაღაცებზე მაღლაც გას, ღმერთზე მაღლაც გას, ესე იგი შენ ეგრე. არა, იდეაში ლოგიკა თუ აღიარებ რომ ან ლოგიკა ყველაფერი, ნახე, რაც ლოგიკაში არ ჯდება ის არ არსებობს. მაგის ღმერთის არსებობას აღიარებ იდეაში მახამდე მივა. ანუ ღმერთს აღებას არ აღიარებ. იმიტომ რომ აბა არის ლოგიკა, მატერიალურია თუ არ არის მატერიალური? არა, ლოგიკა აბსტრაქტულია. აბსტრაქტულია. არა, მატერიალური ლოგიკა. აბსტრაქტული არის სიტყვის უშუალობა შეგიძლია მითხრა? კი. აი რა არის? აბსტრაქტული არის, რასაც ვერ დაინახავ, ვერ შეეხებით თუნდაც. აი არის არამატერიალო, აბსტრაქტული მითხრა. ან შენთვის ღმერთის აბსტრაქტულია, ხვდები? ანუ აბსტრაქტული სხვა რაღაცა. ანატოლი, ნახე, ლოგიკის კანონები არის არამატერიალური და აბსოლუტური. ხო აღიარებ რომ აბსოლუტური, ანუ მოქმედებს აფაქტს. და ანუ ლოგიკის კანონები ხო არ არის ბუნებრივი კანონზომიერების შედეგი, ანუ ფიზიკური არ არის, შესაბამისად იდეებს წარმოადგენს, ხო ასეა და აბსოლუტური არამატერიალური იდეების პირველი წყარო ყოველთვის არის გონება. ითხოვს აბსოლუტურ არამატერიალურ გონიერ არსებას, შესაბამისად გონების პროდუქტია მეგეთყვი ინტელექტუალური და შენ მაინტერესებს ათეიზმში რა საფუძველი გაქვს იდეაში არამატერიალური კი, მარტივ აბსოლუტების. გისმენ ნებისმიერ ლოგიკის კანონი დაასახელე რა მაგალითად ჩემი საყვარელი არის მაგალითად წინააღმდეგობის კანონი ხო ეხლა შენ ძალიან გიყვარს ეგ კანონიც როგორც ხვდები რა ანუ ნახე როგორი მარტივი რაღაცა ანუ შენ დაუშვათ ხარ ქრისტიანი ხო აგერ ვიღაც პიროვნება იყო შემოსული იყო მუსლიმი როგორც მივხვდი ნუ შეიძლება ეხლა ჩვენ ქვეყანაში არ არის მაგრამ შეიძლება იყვნენ ბუდისტები ვიღაცა შეიძლება აფრიკელი იყოს და თავის რელიგია ქონდეს ხო ეგრეა ანუ ეს ჩოლებრივი მოვლენაა ხო შენი რაღაცი გჯერა იმას იმის რაღაც ჯერა და ანუ ჩოლებრივად ეს კანონი ხა ალბათ იცი რომ გვეუბნება რომ ერთ და იგივე ელემენტი რომელიც რაღაცასთან არ დაკავშირებული ორივე ერთდროულად მართალი ვერ იქნება ხო? კი ბატონო. კი ბატონო იცი აღარ ახსნი ანუ ეს იმას ნიშნავს რომ თუ ორივე ნიშნავს რელიგიას ვერ იქნება ერთდროულად ქრისტიანობა სიმართლე ვერ იქნება ერთდროულად ისლამი სიმართლე. აი მაგრამ არსებობს კიდევ ერთი რაღაც. შეიძლება ორივე არ იყოს სიმართლე ანუ ეს ხო შეიძლება თეორიულად დაუშვა და ანუ უნდა ვიმჟღავნოთ რატო შეიძლება იყოს ერთი რატო შეიძლება იყოს მეორე რატო შეიძლება იყოს მესამე აი ხარ ზუსტად ხა ესე შეგეთხოს ანუ ჩემი ათეიზმი იქიდან გამომდინარეობს რომ ანუ უბრალოდ მე რო შენთან მოვიდე ხა და მე რო შენ რომ მიმტკიცო რომ აი რატო არის ქრისტე ღმერთი ხო კი ბატონო შეიძლება 1000 არგუმენტი მომიყვანო შეიძლება მილიონი არგუმენტი მომიყვანო მე რომ მივიდე დაუშვათ რამინთან ის დამიმტკიცებს რატო არის ალაჰი ღმერთი ხო და ანატოლი ბუდისტთან ის ბუდა რატო არის ღმერთი და ანუ ნახე ბუდაზე შეგვიძლია ვიდეოთ რომ მეცნიერობა შეგვიძლია ეგრე იაჰოვაზე შეგვიძლია ვლაპარაკოთ ანატოლი როგორ შევხვდეთ ნახე მე შენ რომ საერთოდ აი დაგაჯერო რომ ქრისტე ღმერთია მახამდე უნდა დაუშვათ მე და შენ რომ ღმერთი არსებობს თორე სხვანაირად აზრია ხარ ანუ რო დაუშვა ჯერ უნდა დამაჯერო ესა ხვდები ანუ არგუმენტები მომეყვანა ანუ კითხე შენი აზრით თუ არსებობს სამყაროში ობიექტური მორალი და დამიწყე ლოგიკის კანონებზე საუბარი რაც ლოგიკა არსებობს ერთადერთი და მანქანა გამოდენავს ყველაფერი მორალი არსებობს ობიექტური ანატოლი შენი მორალი არსებობს მაგრამ ეს მორალის ადამიანის საკონელია მე რო შენ ავდგედატყვი უბრალოდ სახეში გაგარტყა არის თუ არა ყველა ვარიანტი ობიექტურად სული საქციელი თუ არა ნახე ობიექტურად სულსაქციელი ეს ადამიანის მოგონილი რა ჩემს ანუ
ობიექტურად ცუცაცელი არ არის. ყველაფერი შენ გარშემო მოტრიალებს. ანუ რასაც გინდა ობიექტურად კარგს დაარქმევ, რასაც გინდა ობიექტურად ცუდს დაარქმევ. არა, ობიექტურად ვერ დაარქმევ. ანატოლი, ნახე რა მინდა რომ აღიხსნა სიტყვაზე შაურმა გემრიელია თქო რომ ვითხრა მე. და შენ რომ მითხარ რომ შაურმა უგემრულია. ეხო ანიშნავს რომ არ მივარ მართალი ან შენ უბრალოდ ჩემი აზრი არის, შენი აზრის წინააღმდეგ სუბიექტური. მაგრამ მე რო გითხრა ანატოლი 1+1 2-ია ინგაგებით რომ ანუ 1 სასწაულს და 2 ანუ ეს შენ რომ გეგონოს ან 9 ან 17 ანუ ეს მარტო კონცეპტუალური ხო არ არის ანუ აბსტრაქტული რადგან ახსენე აი ზუსტად ეგ აბსტრაქტული რიცხვები ანუ ეს ასახავს სამყაროში არსებულ ობიექტურ ჭეშმარიტებას იმიტომ რომ მე ანუ შემაგეთ იმის თქმა გინდა რომ ქრისტიანობა შენთვის არის სიმართლე სხვისთვის შევა ეს არის ქრისტიანობა თავი დაანებე ეხოწები ვითომ არის ჯერო ქრისტიანობა ნახე რას გეუბნები მაინტერესებს შენთვის მორალური ჭეშმარიტება არსებობს თუ არა მაგალითად პატარა ბავშვების წამება რო ცუდია ეს ობიექტური მორალური ჭეშმარიტებაა თუ უბრალოდ სუბიექტური აზრი არის კონკრეტული ინდივიდების და არ არის ანუ ძალიან ცუდი მაგალითი მომიყვანე ხა რა სიმართლე გითხრა იმიტომ რომ ანუ ძალიან ცუდი მაგალითი მომიყვანე, მაგრამ მაინც როგორც ფიქრობ, ეს უნდა გიპასუხო. ნახე, ანუ შენთვის მორალი არის რა თუ რაღაცას გჯერა ბოლომდე, ხო ეგრე არის. და მორალი ეს არის ჩემს ადამიანის მოგონილი, ანუ ყველაფერი გავიქცევ შეგახსენ, ანუ არის ანუ მორალი როგორც სიტყვა არ არსებობს, მაგრამ არსებობს ჩვენთვის, ხტები? ხო, ანუ ცუდი და კარგი არის ილუზორული. არ არსებობს ცუდი და კარგი. ანუ ეგეთ შენი გამოგონა ანუ შენთვის არსებობს. პატარა ბავშვის წამება ცუდი არ არის, ხო, ილუზია, უბრალოდ არა, ადამიანის ცუდია კი. ცუდია, რა თქმა უნდა ცუდია. ანუ მე ადამიანს თუ მეკითხავ ცუდია, მაგრამ ობიექტურად შეიძლება ეს არაფერი არ არის. კი ბატონო, აი ეს 10 ნუ ხოლმე გეუბნები ამ დაახლოებით. აი კი ბატონო, ანატოლი მოვჭრათ ეს და შემდეგ არგუმენტზე გადავალ, რადგან ნუ პატარა ბავშვი. ანუ რატომ მოვჭრათ? გავაგზავნოთ ამაზე მზელობა. გასაგებია მე შენი პოზიცია. ნახე ანატოლი, ნახე ჩვენ შორის რაღაც ხوارება. ანუ მე ვთვლი რომ პატარა ბავშვების წამება რო ცუდია, ეს არის ყველა ვარიანტში ობიექტური მორალური ჭეშმარიტება და შენ თვლი რომ ეს ობიექტური მორალური ჭეშმარიტება კი არ არის, არამედ უბრალოდ კონკრეტული აი ხა შენ მე რო ვილაპარაკებ, მე განსაზღვრე რომელი უფრო რაციონალურია. შემდეგი არგუმენტზე მინდა რომ გადავიდე. სამყაროს წარმოშობის არგუმენტი დიდი აფეთქების თეორია, რასაც თანამედროვე მეცნიერების უმეტესობა იზიარებენ, რაც აღნიშნავს თვითონ დეფინიციურად დიდი აფეთქების თეორიის მოდელი, რომ კონკრეტული მოვლენის შედეგად დრომ, სივრცემ და მატერიამ დაიწყო არსებობა. ჩემი არგუმენტი მდგომარეობს შემდეგში, რომ ყველაფერი რაც არსებობას იწყებს აქვს გამომწვევი მიზეზი, თუ დრომ, სივრცემ და მატერიამ არსებობა დაიწყო, გამომწვევი მიზეზი უნდა იყოს უდრო, უსივრცო, არამატერიალური და პიროვნული. აი ამაზე რას ფიქრობ? აი, მაგაზე ვფიქრობ, რომ ანუ რას ვეძახეთ ჩვენ დროს, ანუ დეფინიციაა ჩვენთვის დრო რა არის? აი, მაგაზე თუ მეტყვი, მაგის მიხედვით გიპასუხებ რას პასუხს. მარტივად ანუ რა არის ჩვენთვის დრო, ანუ დასაწყისი არის დრო ჩემთვის და დასასრული. და ეს დასასრული იქნება ჩვენთვის არსებობს მარტო, ანუ ესეც შენთვის ამ ყველაფერს, ანუ შენ ობიექტურად ჭეშმარიტებას ვერ დაარქმევ მაგას რა. არა, ყველაფერს ადამიანი რო ხარ, რასაც შენ ხედავ, რასაც შენ განიცდი, რასაც შენ რაღაცას არქმევ, ეს ყველაფერს შენი გაკეთებულია ეს ყველაფერი. ხო, მაგრამ ნახე კოსმოლოგია. ანუ მე ვარ ობიექტური ჭეშმარიტება შეიძლება არ არსებობს რა, ხვდები? ანუ უბრალოდ ეხა ჩვენ თუ ვილაპარაკეთ მაგალითად რა შეიძლება, ანუ მე გეთანხმები რომ ყველაფერი შესაძლებელია, შეიძლება საერთოდ ანუ შეიძლება შენი ღვაწ არ არსებობდეს. ანუ შენ მაგით უშუალოდ შესაძლებელი, ანატოლი, მიუხედავად იმისა, რომ 100%-იანი დარწმუნებული ვარ, რომ ქრისტე ღმერთია თავს დავდენ, მაგრამ მაგას არ არსებობდეს. გეთანხმები რომ შეძლების დონეზე ყველაფერი შესაძლებელია. არა, მე შეიძლება არსებობდეს, კი ბატონო, ანუ მაგრამ უნდა ვიმჟეოთ ჩვენ, ანუ რა უფრო რაციონალურია, ხო? ანუ ჩვენ ხო არ შეგვიძლია რომ ყველაფერი დაუშვათ. ეხა ისიც თუ დაუშვით რომ მე მძინავს, ეხა მიდი გამაღვიძე, აბა დამიმტკიცე რომ სიზმაში ავარდი, ვესად ვერ წავთ. ამიტომ ნახე რაც ვიცით იმით ვიმშევთ. ანუ მეცნიერების უმეტესობა თანამედროვე ასტროფიზიკის მაკონტროლებელი პარადიგმა რაც არის, ანუ ამბობენ რომ კონკრეტული მოვლენის შედეგად, დიდი აფეთქება რაც არის, ანუ კონკრეტული მოვლენის შედეგად დრომ, სივრცემ და მატერიამ დაიწყო არსებობა. აი ფიზიკოსი მყავდა მე ლაივში, ძმაო, აი ჩუმად ვიყავი და უსმენდი. ბატონო, ანუ ნახე როგორ რაღაცა შენ მაგასაც ვერ დაადგენ, იმიტომ რომ ხა სამყაროს წარმოშობა არ არის ეგეთი მარტივი რაღაცა და არ მგონია ხა ადამიანის სამყაროზე ამბობენ ამას. აბა შენ თუ შენი რამე კოსმოლოგიური თეორია რასაც დიდი აფეთქების თეორია. უბედურება ეგ არის რომ მე ჩემი არაფერი კოსმოლოგიური თეორია არ მაქვს. მე რომ ჩემს უბრალოდ ვიცოდი რა იქნება და გაგენილია იმაზე გესაუბრები მაშინ. მოდი ნახე. ხო, ანუ ბატონო. მოდი ტელეოლოგიურ არგუმენტზე გადავიდეთ. ნახე, მოდი, რადგან დიდი აფეთქების თეორიის რომ მოდი ტელეოლოგიურ არგუმენტზე გადავიდეთ, იმიტომ რომ ეგეც არ ვიცი ჭეშმარიტება არ თუ არა. ანუ გეტყვი, ნახე მაგალითად, იმისთვის რომ სამყაროში ინტელექტუალური სიცოცხლე შესაძლებელი იყოს, ამისთვის ატომის ბიგ ფორსი და სამყაროში არსებული გრავიტაციული ძალა უნდა იყოს დაბალანსებული სიზუსტით
10-ის მეასე ხარისხი. ეხლა შენი აზრით რა უფრო რაციონალურია, რომ აი ამ დელიკატურ მატერიალურ საწყისებს და ბალანსს რაციონალური გონება ჰყავდეს უკან, ანუ ინტელექტუალური დიზაინი იყოს თუ უბრალოდ შემთხვევით და შანსით მიიღწეოდეს. ჩემს თორემ შესაძლებელია. ძალიან მარტივად. ანუ აი რა უფრო რაციონალურია, რომ 10-ის რაციონალური არ არსებობს, ანუ ორივე შესაძლებელია. რაციონალურობა საერთოდ არ გვაქვს, კი ბატონო. ანუ შენთვის შეიძლება რაციონალურია, მაგრამ ზოგადად შეიძლება ობიექტურად არაფერი არ იყოს რაციონალური. მოდი. აქამდე უნდა მივიდეთ, ჩვენ მაგაზე უნდა შევთანხმდეთ. შენ წეგან მაგაზე დამეთანხმე. მოდი სხვა სიტყვას გეტყვი. მაგალითად, შენთვის რა უფრო მოვარაუდოა, რომ რაღაც სიზუს 10-ის მეასე ხარისხი მეტყობა არ გესმის 10 რო 100 რომ მიუწერო, მაქედან რომ ესმის მაგიტო ამბობ რომ ორივე სავარაუდოა. 100 რომ მიუწერო ეგ რაღაცა, იმახელა ასტრონომიული რიცხვიც რო არის, ეგ შემთხვევით მოხდეს თუ ის რომ რაღაცა ინტელექტუალური გონება ჰყავდეს უკან ამ პროცესს, რომელიც შეხვედრას რომ მოხდეს მაგის შანსიც არსებობს, ასე რომ ორივე შესაძლებელია. მეასე ხარისხი, იცი რომ ალბათობის თეორია ამბობს რომ 50-0-ს როდესაც ცდება რიცხვი არ შეიძლება რომ საერთოდ განიხილებოდეს ოფიციალურად აღიარებულია. ალბათობის თეორიაც რომ ადამიანის მოგონილი და მაგაზე რატო არ ვფიქრობ? რა არის ადამიანის მოგონილი? ალბათობის თეორიაც რომ ადამიანის მოგონილი და მაგაზე რატო არ ვფიქრობ? ანუ შენ მეუბნები რომ ნახე დიდი ალბათობის თეორია, ანუ ჩვენ არ ვიცით საერთოდ. კი ბატონო, თქვი და შენ როგორც ხვდები ეჭქვეს აყენებ ყველაფერს, ანუ მთელ აზროვნებას და იმას ხო, ანუ ზუსტად, ანუ მე არ მჯერა რომ ადამიანის 3 კილოგრამია მატვიმა შეიძლება განსაზღვროს ზუსტად რა მოხდა რაღაცის წინ და როგორ შეიქმნა სამყარო. ეს არ შეიძლება ეგრე 100% თქვას ვიღაცა. არა, 100 მაგიტო ვაყენებ ეჭქვეს შენ ღმერთს, მაგიტო ვაყენებ ეჭქვეს შენს დიდი აფეთქების თეორიას, მაგიტო არ მჯერა ბუდასი, მაგიტო არ მჯერა ალახის, ძალიან მარტივია. არა, უბრალოდ რადგან ლოგიკა ახსენე, ეს არ არის არგუმენტები დაფუძნებული, უცოდინობა ეს არის აი დედუქციური, ინდუქციური და რაღაცა აბდუქციური არგუმენტები, ხო? ანუ აბდუქციური რა არის, რომ აი ყველა კონკრეტულად გადავით, ანუ ახლა შენ სხვა თემებზე გადავუხვიეთ ჩვენ რა. უბრალოდ ნახე, მე მგონი, ანუ მოდი, ანუ მე რამდენიმე არგუმენტი მოვიყვან, ეხლა მინდოდა გადავსულიყავი ISO-სთან დაკავშირებით არსებულ ისტორიულ მტკიცებულებებზე, მაგრამ შენ რადგან აი ყველაფერს ეჭქვეს აყენებ, აი მაგაზეც მარტივს გეტყვი. ანუ ჩვენ არ ვიცით ISO არსებობდა თუ არა. ან ნახე, მე რო ვარ რაღაცა მეფე, ხო? ანუ მეფის წყაროები დღესდღეობით რო არის მოღწეული, ეგ კიდე დასაჯერებელი არის, იმიტომ რომ ყველა მეფეს ყავდა რაღაც თავის კარზე ისტორიკოსი, რომელსაც აწეინებდა და რეალურად კიდე მაგათაც ბევრი ფაქტი არის ჩასწორებული, იმიტომ რომ ეხლა მე რომ მეფე ვარ, ხო, როგორც მინდა ისე ჩავწერთ ჩემ ისტორიას, ნახევრად რაღაც არ მომეწონება ჩავასწორებ. და ქრისტიანობაზე კიდე ჩვენ არ გვაქვს რა დამარწმუნებელი ისტორიული ფაქტი, რომ ეგ რაღაცა მოვიდა რა ჩვენამდე. რა, ნახე, ანუ ვინ იყო იმპერატორი ქრისტეს დროს? ვინ იცის დააკომენტარეთ? აბა დააკომენტარეთ ვინ იცის იმპერატორი უცებ. ბიჭო, იმპერატორი ქრისტეს ვინ იყო? 400 კაცი, ჩემები ქრისტიანები მარცხვენით. იმპერატორი ვინ იყო ქრისტეს დროს? პილოტი. არა, პილოტი. ვინ იყო პილოტი რა შუაში? ჰეროდე მანტალი ამახსნა, ახლა მაგას ეტყვი ერთ ორ სიტყვას. პილოტი და ჰეროდე რა შუაში იმპერატორი ვინ იყო? იმპერატორი რა რომის იმპერიის ჰეროდე მეოთხე თავარია, გთხოვთ. ჰეროდე ფილიპეს მაგრამ ერთად. იმპერატორი რა შეგვაინტერესებს? აი ეტყვი, იმიტომ რომ მეფე ახსენი და მეფე ტიბერიუსი ხო ჩა მისტერ გრესკო ტიბერიუსი ხო ტიბერიუსი აი იყო იმპერატორი ქრისტეს დროს ტიბერიუსზე არის 15 ისტორიული ჩანაწერი და ქრისტეზე არის 40 ისტორიული სხვადასხვა დოკუმენტი სხვადასხვა ადამიანის მიერ დაწერილი დამოუკიდებელი წყაროები და აი ხა შენ თუ ქრისტეს არსებობაში ეჭვი გეპარება აი პირველ საუკუნეში ვინც არსებობდა ყველას არსებობაში ეჭვი შეიტანე საერთოდ იმიტომ რომ ყველაზე მეტი ისტორიული ჩანაწერი ქრისტე მაგრამ შენ მაგაში ეჭვი ანუ უბრალოდ როგორ ხარ შემოსული იცი როგორი განწყობთ ხარ ანუ შენ ისიც არ გჯერა ზუსტად ეხა რომ აი ლაივში ჩართული ხარ და მელაპარაკები მე მგონი ხო არა ლაივში რო ჩართული ვარ მაგის ჯერა სავინია იმიტომ რომ ანუ იმდენად სკეპტიკურად იყავი განწყობილი რომ ამბობდი რომ აი შეიძლება ჩემს გზნობათა აღქმას და გამოცდილებას არანაირი გარე მიზეზი არ ქონდესო ანუ ყველაფერი შესაძლებელია ამიტომ ანუ თუ ეხა მე და შენ რაღაცა პრესუპოზიციები არ დაუშვით მაგალითად აი ლოგიკის კანონების დაშვება რო გააკეთე ხო ეს შენ უკვე დაუშვი ანუ შენ თქვი რომ შეიძლება ჩემი ღმერთი არ არსებობს ეს არ არის 100%-იანი წმენა რა თუ გჯერა მაგას არ უნდა უშვებდე 100%-იანი წმენა ნახე 100%-იანი წმენა არის ოღონდ ნახე არა გაქვს ხო პრინციპში ნახე ანუ გაქვს 100%-იანი წმენა მაგრამ გონებით უშვებო არ არსებობს ეს ხდება რა ამბობ ანუ არგუმენტი არის ზოგადად რომ ყველაფერი შესაძლებელია ანუ არ შეიძლება ადამიანმა თქვა რომ რაღაც შეუძლებელია ყველაფერი შესაძლებელია ანუ ისი შესაძლებელია რომ სახში მყავდეს მფრინავი სპაგეტის მონსტრი მაგრამ ჩვენ ხომ მსჯელობთ რაციონალურად ანუ შენი ერთადერთი არგუმენტები იმის საწინააღმდეგოდ რომ ღმერთი არსებობს არის ის რომ ყველაფერი შესაძლებელია შეიძლება სიმულაცია
ოპოზიციაში ვარ და მინდა რაღაცა ლოგიკური სილოგიზმები, აი შენი პრემისები შეგიძლია მითხრა რატომაც ვთვლი რომ ათეიზმი არის სიმართლე. აი მე გეტყვი ჩემ პრემისებს. ახლა ძალიან მარტივია. ანუ სადაც დაუბრუნდა და გავჩერდით იქ დაუბრუნდათ, მოდი რა. ანუ შენ თან რომ მოვიდა და დამემტკიცებ რომ ქრისტიანობა ჭეშმარიტება, ხო? მივიდე ბუდისტთან იგივეს დამემტკიცებს. მივიდე ვიღაც აფრიკელთან კონტექსტი. ან დამემტკიცებ რა მომიყვან არგუმენტებს. დამემტკიცებას ნაკლებად დავარქვათ. მაგალითად ბუდიზმს შეგიძლია ბუდიზმის აი დავამთავრებ რა და მე დავიმოწე თავს და ხან ახლა. ხო და რომ მივიდე მუსლიმთან დამემტკიცებს იგივენაირად რომ ალაფი აღმერთი, ხო და ანუ შენ რითი მიმტკიცებ რომ შენ ხარ ჭეშმარიტი და ის არ არის ტყუანი. ის არის ყურბელი პროფესია. კი ბატონო, აი ანატოლი მაგალითად ყურანზე ვისაუბრებ, ნუ ბუდიზმი უფრო ადვილი ამ ანუ ყურანი და ბიბლია მე არ მაინტერესებს, არ არის ჩემს ავტორიტეტი. ანუ ყურანზე არის დაფუძნებული ისლამი, ხო იცი და თვითონ ანუ კი, ანუ არა, მე ზოგადად ისლამზე პრობლემა არ მაქვს. მე რელიგიებზე გეკითხები. ზოგადად ანუ განვაზოგადოთ მოდი ეს თემა რა. ყურანი, ბიბლია, რაღაცა ისლამი რა არის? კრიშნა არის რა ეგენი რა. როგორ? არა, ანატოლი ნახე, რელიგია არ არის სხვა არაფერი თუ არა ისტორიული სიმართლის მტკიცება. მე ქრისტიანი ვარ, იმიტომ რომ მარტივად აღიხსნე რატო ქრისტიანი, იმიტომ რომ ჯერა, რომ პირველ საუკუნეში იყო პიროვნება, რომელიც მოკვდა და მესამე დღეს მკვდრეთით აღდგა. ეხლა ვინმე თუ მოკვდება და მესამე დღეს აღდგება, რასაც მეთქოს ყველაფერს დაუჯერებ. ანუ მარტივად არის საქმე, უფრო ვიდრე შენ გონია. ნახე, აი ისლამი სიტყვაზე სხვა რელიგია რომ იხსენე არის დაფუძნებული რწმენათა სისტემა რაღაცა ისტორიულ წიგნზე. ეს წიგნი არის თვითონ ურთიერთსაწინააღმდეგო, იმიტომ რომ არსებობს გარკვეული მუხლები, რომელსაც უამრავჯერ ვასახელებ და ზეპირადაც მახსოვს, რომლითაც ადასტურებს ბიბლიის ძველი აღთმის თორასი და ახალი აღთმის ინჯილის ჭეშმარიტობას. შესაბამისად, ანუ ვიცი, კი, ანუ ლოგიკამდე, ნახე ურთიერთწინააღმდეგობის განმავლობაში. მაგაში არავინ გეტავება რა, ნე, ანუ ქრისტიანობა უფრო ჭეშმარიტებაა ვიდრე ისლამი თეორიულად რომ დავუშვათ, მაგაში არ გეტავები. მე ზოგადად გეტავები რომ ორივე სისულელე არა, ანუ მაგაში გეტავები რა. არა, ნახე ანატოლი, ანუ მიდარებ ისლამს და ქრისტიანობას. ანუ ნახე, ანუ იმიტომ დაობრო, ანუ ხარ ძალიან სკეპტიკურად განწყობილი რა გაგებით, ანუ არარაციონალური სკეპტიციზმი გაქვს. მაგალითად, ანუ ვერცეთ არგუმენტზე ვერ ვისაუბრე შენთან. მაგალითად, ანუ შენ ეხარ ისიც გჯერა, რომ 10-ის 100 ხარისხის სიზუსტით რაღაც სამყაროს შეიძლება ხდებოდეს ინტელექტუალური გონების გარეშე, მაგას უფრო დიდი რწმენა ჭირდება ვიდრე იმას, რომ დაიჯერო, რომ ქრისტე ღმერთია. მართლა ვაკონდა, ბულცვალად გეუბნები. და მინდოდა დნმ-ის კომპლექსურობას საუბარი, მაგრამ ძალიან ქრისტიანი ვიყავი თავის დროზე, მაგრამ კი, ვიყავ შენერად. მართალია ხა არ ვკითხინებდი რაღაც ბიბლიის ვერსებს გაგონებაზე, მაგრამ ნუ მაგრამ მე რაღაცა სიტყვა და გახდი არა, ნუ ეს მაგას შენი წარმოსახვისნა ყოფია ჩემი არც, მაგრამ ანატოლი შეგიძლია მითხრა შენი პრემისები, შენი ლოგიკური სილოგიზმები რატომაც ვთვლი რომ ათეიზმი არის სიმართლე? მითხარი. იმიტომ რომ მე რა არგუმენტიც მომყავს ყველაფერს. არ არის. ანუ ათეიზმი ეს არის რელიგია. ეს არის დარჩენილი ყველა დანარჩენისგან. ანუ რას ნიშნავს? თუ არც ერთი რელიგია არ არის ჭეშმარიტი, არსებობს არაფერს, მარტივად. ათეიზმი არის რწმენის სისტემა. ნახე რას გეუბნები, ანუ ათეიზმი ხო აცხადებს. ანუ რწმენის სისტემა არ არის რა, მაინც ერთ შეხედვით არის, მაგრამ რო დაფიქრდე არ არის. ანუ არ არის რწმენის სისტემა. ათეიზმი არის. ნახე რა მინდა რომ გითხრა, ნახე ანუ სიტყვაზე შენ ამბობ რომ ანუ თავიდან ბოლომდე არის დაფუძნებული რომ ანუ მე თუ ვერ მოგიყვარ საკმარისად კარგ არგუმენტებს, მაშინ გამოდის რომ ათეიზმი არის სიმართლე, ხო ასეა? შენ თუ ვერ მოიყვარ საკმარისად კარგ არგუმენტებს, ათეიზმი არ გამოდის რომ არის სიმართლე, მაგრამ უფრო მეტად სავარაუდოა რომ ათეიზმი იქნება სიმართლე ვიდრე შენი არგუმენტები. კი ბატონო, აი რა მაინტერესებს იცი, ანუ აი მაგალითად, აი მაგიტომ მინდოდა პრემისები, ხე რომ უნდა შემომწო ჩემი ლოგიკური მიზეზების შერჩევის უნარი როგორ მოხვედებს. მაგალითად, ბროკერი გეუბნება, რომ აი ეს რაღაცა კონკრეტული აქციის ფასი აიწევს და გაძლევს საკუთარ მიზეზებს, რომ ეს კონკრეტული აქციის ფასი აიწევს. მაგრამ შენი განსჯით, შენ საკმარისი მიზეზები მას შენთვის არ მოუწია იმისთვის, რომ აი ჩათვალო, რომ მართლაც აიწევს აქციის ფასი, ამიტომ არ აპირებ, რომ ფული ჩადო ამ აქციაში, მაგრამ არანაირად არ გაქვს ლოგიკური შესაძლებლობა იმისა, რომ თქვა 100%-იანი, რომ ეგ აქციის ფასი მართლაც არ აიწევს, დავარდება. მაგალითად რა მოხდება, ნახე, შენ რომ მაგ აქციის ფასი არის აიწევს თუ არა და რო იყიდო ეს აქცია და გარისკო შენი მთელი ფული, ეს ამ აქციის ფასმა თუ დაიწია, შენ ყველაფერს დაკარგავ. ეგ სხვა საკითხია. ანუ მაგის მაგინა. ანუ ეხლა მოგიყვან პარალელს შენ ცხოვრებაზე. შენ რო ეხლა მთელი ცხოვრება იყო ქრისტიანი, ბიბლიის ვერსებზე გული აგიჩუყდეს და მე მოკლედ არაფერი არ იყო, შენ მთელ ცხოვრებას იმ დროს ასაც შენ ლოცულობ, ყოველდღიურად დაკარგავ. იგივე ხდება ჩემ შემთხვევაში, ანუ თუ ღმერთი არსებობს, მე ძალიან შეიძლება ვინანო რომ ესეთ რაღაცა აზრები მაქვს. ანუ ყველაფერი არის 50-50-ზე, ხვდები? ანუ რატომ მეუნებ ეს დარწმუნებით რაღაც? იმიტომ რომ ანატოლი ჩემი რწმენა არის დაფუძნებული კონკრეტულ მეცნიერულ
და ისტორიულ ევიდენსზე და ასევე მორალურ და ეთიკურ და ევიდენსებში ნახე მე პრემისებს გაძლევდა. ანუ შენი მსოფლმხედველობისთვის იმისთვის რომ შენი მსოფლმხედველობა გამართლო პრემისების არ გაგაჩნია ლოგიკური სილოგიზმები და მგონია რომ ამ შემთხვევაში ბრმად ვისაც წამს ხარ შენ და არა მე ანუ ნახე მაგალითად მე გეუბნები აი დიდი აფეთქების თეორიაზე გესაუბრებიან სამყაროს მკაც წესრიგზე და მესაუბრები რომ აი მე იმის არ მჯერა მე ის არ მაინტერესებს მე ეს შესაძლებელია შემთხვევით ყოფილიყო არის ამის ალბათობა იმიტომ რომ ანუ ძირითადად ის ადამიანები ვინც ამ საკითხებს იკვლევენ იმის ალბათობა რომ შემთხვევით იყოს შესაძლებელი 10-ის 100 ხარისხის სიზუსტით რაღაც რომ მოხდეს არავინ არ დაგეთანხმება და გონია რომ არის ბრმად წმენა დაფუძნებული უბრალოდ იმაზე რომ არ გინდა რაღაც კონკრეტული ინფორმაცია რომ გაიგო ხო გესმის კი ბატონო ანუ მივხვდი შეასაც მეუნები რა უბრალოდ რა მინდა იცი ანატოლი მე ჩემი თხოვნა ის ვერ გაიგებ ნახე რა მინდა რომ ხო ანუ შენ თვლი რომ ათეიზმი არის სიმართლე პრემისები მინდა რომ მაგალითად აი რომ მივხვდი პრემისები რას ნიშნავს ნახე მაგალითად პრემისი სამყაროში არ არსებობს ობიექტური მორალი თუ არსებობს ღმერთი პირველი პრემისი მაგრამ სამყაროში არსებობს ობიექტური მორალი ამიტომ მართალია რომ ღმერთი არსებობს აი ეს არის აი ორი მე გეუბნები რომ სამყაროში არსებობს ობიექტური მორალი მათი ანუ არ არსებობს ღმერთი მე ამას მაგალითი მოვყავს ანატოლი არ გედავები ნახე არ გედავები ანუ მე მოვყავს მე ანუ სხვა რაღაცას გეუბნები რასაც მეუბნები სხვა რაღაცას ან პრემისები ნახე სხვა მაგალითს მოვყვან მაგალითად მეცნიერება ამბობს რომ დროს სივრცე და მატერიამ დაიწყო არსებობა თუ დროს სივრცე და მატერია არ არსებობდა და არსებობა დაიწყო გამოწვევი მიზეზი ვერ იქნება დროს სივრცეში და მატერიაში უნდა იყოს უდრო, უსივრცო, არამატერიალური და პიროვნული, იმიტომ რომ უსასრულობიდან რომ დროებითი ეფექტი გამოვიდეს, გამოწვევი მიზეზი უნდა იყოს თავისუფალი აგენტი იდენტობის კანონიდან გამომდინარე, გიყვარს ლოგიკა, რადგანაც გიყვარს. ამიტომ შესაბამისად თუ არის არსება პიროვნული, არამატერიალური, უდრო და უსივრცო, ეს არის უკვე დეფინიცია, შესაბამისად მართალია რომ ღმერთი არსებობს. ეს არის ჩემი პრემისები, მე დასკვნა. ეხლა შენ მინდა რომ იგივენაირად შენი პრემისები წარმომიდგინო. რატომაც ვთვლი რომ ათეიზმი არის სიმართლე. ანა ნატურალიზმი, მატერიალიზმი არ არის პრობლემა. აი მე რომ ჩემი რაღაც არგუმენტები წარმოგიდგინო ათეიზმი რატო არის სიმართლე, გამოვარო ეს არის ერთგვარი შეხედულება. ანუ მაგრამ ეს არ არის მეთქი, ერთგვარი ანუ შეხედულება კარგი, ანუ შენ ანუ რაღაცა მეუნები ესეთ რაღაცას რომ აი ათეიზმი არის რელიგია ერთგვარი, რაღაც ეგეთ რაღაცას მეუნები რა დაახლოებით. რელიგია იდეაში, ნუ რელიგია. ხო, ანუ მაგას მეუნები, კი მივხვდი, ანუ ნახე. და მე რომ ეხა ეგეთი არგუმენტები წარმოგიდგინო, მე გეუბნები რომ ათეიზმი არ არის მეთქი რელიგია, ათეიზმი არის ათეიზმი რას ნიშნავს? ანუ არ არსებობს ყველა დარჩი რელიგია, ესაგი არც ერთი არ არის სიმართლე. ეს ანუ მე ამას ვამბობ და ანუ ამაზე ვერ წარმოგიდგენ ვერცერთ იმას. მაგის გარდა, იმიტომ რომ თუ ყველაფერი დანარჩი სიმართლე არ არის, მაშინ სიმართლე არის ეს, რომ არაფერი არ არის სიმართლე, ხტები? იდეაში ანატოლი საქმე ან ზაღ ფილოსოფიური რაღაც არის, მაგრამ ანუ თუ მიხდი რას გეუბნები. ნახე რა შვების საქმეს ირთულებ. ანუ შენ არის გჭირდება რომ თქვა რომ სხვა რელიგიების სიმართლე არ არის, იმიტომ რომ ზოგი რელიგია ოფში ათეიზმი რასაც ამბობს, იმასაც ამბობს, არის კონკრეტული რელიგიები, მაგრამ მაგას რო თავი დაანებო, ანუ არ გჭირდება წვალება. ეხლა მე რელიგიები საერთოდ არ მაინტერესებს არც ერთი. მე ქრისტიანობა საერთოდ არ ვთვლი რომ რელიგია ქრისტიანობა, მაგრამ ნახე რას გეუბნები. მე მინდა ის სიტყვა შენ თვლი რომ არ არსებობს ღმერთი. მაგრამ ცხოვრების აზრია? ღმერთთან ურთიერთობა ქრისტესთან, ცოცხალ ღმერთთან, მაგრამ ნახე ანატოლი რა მაინტერესებს აი სიტყვაზე მე ვარ ადამიანი, მე ათეისტი რო ვიყო, მე მქონდა პრემისები და მაგიტო გეუბნები, აი ათეისტი ვარ. თვლი ღმერთი არ არსებობს. აი რა პრემისები მაქვს, აი რა არგუმენტები მაქვს, რომ არ არსებობს ღმერთი. აი რა მაქვს არგუმენტი ხო უნდა მქონდეს. ანუ ძალიან გაინტერესებს მართლა, ანუ აი მართალია პრემისები მინდა რომ აი მომცერო, აი მე მინდა რომ ნახოთ რაღაცეები, აი თუ შეგიძლია. ანუ ახლა ევოლუციის თეორიის, ანუ ახლა რა თქმა უნდა არ გჯერო. არა. არა. კაი. ანუ ნახე, ძალიან ბევრი რაღაცა მსგავსი რა. აი რამდენი წლის ხარ სამწუხაროდ არ ვიცი ხა რა. შეგიძლია რომ შემახსენო. არა. არა, პატარა ვარ და აი უშიანი მინდა. მითხარი, აი ევოლუციაზე რა სამო? კი ბატონო, ანუ ნახე. ჩემი აზრით, ევოლუციის თეორია უფრო მეტად შესაძლებელია, ვიდრე ნებისმიერ რელიგია. კარგი, მადლობა ძალიან. რატო? ეხლა მეკითხები რატო, ხო ალბათ. ანუ ძალიან ბევრი რაღაცა არის მსგავსი ერთმანეთს. ხო. ჩემი აზრით, ანუ ადამიანი რო არის განვითარებული ცხოველი, ამას ყველაფერი გეუბნება რა, ანუ პირდაპირ. აი ბატონო. ანატოლი, გესმის ჩემი ხმა? კი. ხო, ისე ბიოლოგია უფრო კარგად ვიცი ვიდრე ანუ მაშინ ცხოველი და ადამიანი ერთნაირად რატომ მრავლდება? რელიგიაზე რამე, მოდი ნახე რა ვქნათ. ანუ ამიხსენი ეგ და შეიძლება თუ იცი რას ნიშნავს დნ. კი, ნუ
ნუ გენეტიკური ინფორმაცია. დეზოქსირიბო ნუკლეინის მსჯავა, ხო, მაკრომოლეკულა, ეს ამინომჟა, ნუკლეინის მსჯავა დნმ, ხო, ასე. ნახე, პირველი აღმოჩენა საერთოდ დნმ-ზე, ანუ სერიოზული აღმოჩენა საერთოდ ადამიანებმა როგორც გაიგეს, ანუ როგორ ფუნქციონირებდა, იყო კირკისა და ვოტსონის აღმოჩენა, ფრენსის კირკი 1957 წელს. ეს იყო მეორე მსოფლიო ომში იყო სხვადასხვა კოდის გამტეხი, თან იყო მოლეკულური ბიოლოგი. მან აღმოაჩინა, რომ დნმ-ის ქვედანაყოფები, აზოტურ ფუძებს ეწოდებენ, ნუკლეოტიდურ ფუძებს უწოდებენ მას, ფუნქციონირებდნენ როგორც დამოუკიდებელი სიმბოლოებით წერილობით ტექსტში, როგორც ნულები და ერთები პროგრამული კოდის სექციაში. აი გენეტიკური კოდი. ანუ არგუმენტი მინდა რომ გითხრა, ნახე? ანუ ჯაყოს ხიზნები თუ გაქვს წაკითხული. ჯაყოს ხიზნები თუ გაქვს წაკითხული. არა, ჯაყოს ხიზნები რა შუაშია. წაკითხული მაქვს, მაგრამ ანუ თეორიის მაგრამ იცი ბევრი რაღაცა იცი, მაგრამ აი უაზროდ იცი რა. რაღაც კონკრეტულს გაკითხები და მიყვების ღაპრებს რაღაცას, რომელიც არაფერ შუაში არ არის. რაღაცა ნუკლეინის ჟავა 1957 წელს ვიღაცამ აღმოაჩინა. მე რაც კითხე იმას. მომის ანატოლი საერთოდ დნმ-ზე რამე რო იცი, არის მაგ აღმოჩენიდან გამომდინარე. აი სიტყვას დნმ-ი რო იცი, რნმ-ი რო იცი რა არის, აი დნმ-ში რო ინფორმაცია არსებობს, მე ამ ინფორმაციის გახლეჩვა რო ხდება, მე რო წარმოიქმნება ამინომჟავა. 1957 წელს ვინ აღმოაჩინა, ეგ რაში მაინტერესებს? არ მაინტერესებს. ანუ უნდა გითხრა, ანუ ბევრ რაღაცას მეუბნები არასაჭირო ინფორმაციას. ანუ პირდაპირ მითხარი. გაკითხები. უნდა მასადო კაი. იცი რა გავუწევ? შენ თვითონაც თეორიას მეუბნები, დარვინის თეორიას, რომელიც დაახლოებით მაგიტომ მინდა რომ მოგიყვანო თეორია კი არა, რაღაცა ფაქტები, რატომაც შევეწინააღმდეგები დარვინის ევოლუციის თეორიას. ეს ნუკლეოტიდური ფუძეები ფუნქციონირებდნენ როგორც აი დამოუკიდებელი სიმბოლოები წერილობით ტექსტში, ანუ გენეტიკური კოდთან ერთად გვაქვს ინფორმაცია, ეგრეთ წოდებული გენეტიკური ტექსტი. ზოგადად კოდის და ტექსტის პირველი წყარო ყოველთვის არის გონება. მაგალითად, ეხლა რო ეწეროს ნეოს უყვარს ანატოლი სადმე ქვიშაში, შენ არი ფიქრებ, რომ ზღვამ დაწერა, ხო? ანუ კონკრეტული ტექსტი, რომელიც თანმიმდევრულია და ინფორმაციას გადმოხსენს, არის გონების ნაყოფი. ამ დნმ-ში არის ძალიან დიდი, აი სიტყვაზე რიჩარდ დოკინსი, აი ათეისტი, მოლეკულური ბიოლოგიც აღიარებს, რომ დნმ-ის სისტემა გავს მანქანურ კოდს. ეხლა კოდის წერის გამოცდილება არის გადამწყვეტი, რომ გავიგოთ შეძლებდა თუ არა მაკროევოლუცია, დარვინის ევოლუცია, ანუ შერჩევა მუტაციის მექანიზმი, რომ აი ახალი ინფორმაციის გენერირებას, ისე რომ შემავალ ინფორმაციის დეგრადაცია არ განიცდიდა და პასუხი არის არა. და ანუ პასუხი იმიტომ არის არა, რომ ზოგადად პროგრამულ კოდს რო წერ, ანუ ყველაზე ნაკლებად რაც გინდა არის, შემთხვევით ირიგები ფუნქციური კოდის სექციაში, იმიტომ რომ კოდში შემავალი ინფორმაცია განიცდის დეგრადაციას, იქამდე სანამ ახალ ოპერატიულ სისტემას შექმნი. შესაბამისად, მტკიცებულებები არის მაკროევოლუციის საწინააღმდეგო და ზოგადად რომ მომყავს მე ეს მტკიცებულებები, მე ვიღაც მეტყვის, აი ხო, მაგრამ თუ მისცემ საკმარის დროს ჩვენ მილიონობით წლები გქონდა და ეგ არის აი სექტაა, ჩემთვის ეგ არის რელიგიური სექტა, აი დროს რო აბრალებ, იმიტომ რომ დრო არის მტერი. ანუ დროს ნახე, ანუ ერთუთ ნახე როგორ რაღაცა. ადამიანი რო არის ესეთი ჩემი აზრით რა, ზოგადად, ანუ თუ ეგ ევოლუციის თეორია არის შესაძლებელი და რეალურად მაგის შანსი ხო არის, ახლა შენ ხო ამბობ რომ რაღაც არა, ნუ კაი. ანუ მაინც ანუ წეგარ უნდა როგორც შენ ანუ უნდა დაუშვა რა ჩემი აზრით მაინც. აი თეორიულად კაი 0.001 არა მაინც. ხო, მაგრამ რომს დაუშვა ისოდი ღმერთის არსებობას არ უარყოფს. ანუ არაფერ შუაში არ არის. უბრალოდ ანუ ეცოთ ეგაზე რომ დაუშვა, ესე გამოც პირდაპირ უარყოფ. ანუ რატო უარყოფ? მაშინ რა ადამი დაევა თუ შენ ცხოველისგან ევოლუციის შედეგად გაჩქიანო. საჭირო გახდება ბიბლიის სხვანაირი ინტერპრეტაცია და მორჩა. მეტი არაფერი. ანუ შენ ყველაფერს მე გეტყვით, მე არ მიყვარს მათი სექციელი და არ ვითანხმები, მაგრამ ქრისტიანები არიან მაკროევოლუციის ჯერად და თან ბიბლიის ჯერად. აი, აკეთებენ შეთავსებას. მე მეგობარი მყავს, არ ვითანხმები, მაგრამ ხო და ჩემს მეც არ ვითანხმები ეგ ადამიანს. ვერ იქნები ორივე ერთდროულად მე ესე ვფიქრობ. ხო, მაკროევოლუცია მეც არსებობს არ უარყოფს, მაგრამ ანუ არგუმენტი იმიტომ მომყავს მაკროევოლუციის საწინააღმდეგო, რომ ჯერ ესეთი დრო არის მტერი ორგანულ სინთეზში და არ გაწვალება არ აგიხსნი დეტალურად რატო არის მტერი ახსნილი მაგ და აი, ეხლა უნდა გავიდენეო რა და მართლა ვახ. ხო, ბანეტოლი უფალი ეს. მე რა შემოვალ კიდე რა თუ დამელაპარაკები. კი ბატონო, აუცილებლად. ეხლა ჩვენ ესეთი გავაგზავნეთ ძალიან ფილოსოფიურ დასკვნაში გადავალთ, მაგრამ როგორც ადამიანს მართლა ძალიან დიდ პასუხს რა იცოდა რომ ჩვენი განსხვავებული შეხედულების მიხედავად ვიცი რომ ძალიან ჭკვიანი ხარ რა და არა მიშოს ჩემი ძმა ხარ კაცობრიობაში და იმედია დღეს ქრისტეში გახდები ჩემი ძმა მადლობა უფალი იესო ქრისტე. კარგად, მადლობა. კარგად.